კონსერვატორიის მცირე დარბაზში საქველმოქმედო კონცერტი გაიმართა. ახალგაზრდა მუსიკოს შემსრულებლებთან ერთად კონცერტზე პარაორკესტრიც მონაწილეობდა. საქველმოქმედო ღონისძიება არასამთავრობო ორგანიზაცია მშობელთა ხიდის ინიციატივით შედგა. უაღრესად მნიშვნელოვანი პროექტი არის ჩვენთვის, იმიტომ რომ ამ ბავშვების, ამ ახალგაზრდების, როგორც შემოქმედებითი პოტენციალის გამოვლინებას ეხმარება, ასევე მათი საზოგადოებაში ინტეგრირებას. იქნება ძალიან სახალისო და ნამდვილად მისია, რაც არის შესაძლებლობის მქონე ადამიანების ინკლუზია საზოგადოებაში, ამას პრაქტიკულად დამტკიცებენ. მე ამ საღამოს ძალიან დიდი სიხარული მაქვს, რომ ამ საღამოს მე ვიკრავ პიანიკოზე, პერკუსიონი.